პირველად ღია ეთერში უნდა გამოსულიყო დათა ახალაია, მაგრამ იყო პირობა, რომ ის უნდა ყოფილიყო ბოლო სტუმარი. ჩემთვის ეს პირობა არის მიუღებელი. მე ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდი ყველა ჩემს სტუმარს, მომდევნო სტუმარს. მე ვფიქრობ, რომ როდესაც ქვეყანაში ესეთი მკვლელობაა, მინიმუმ შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა გადადგეს მაინც და ეს არის ჩემი ბოლო გადაცემა ჩემს. გირგვლიანის მკვლელობასთან დაკავშირებით ხელისუფლების პოზიცია გახდა რუსთავი ორიდან ეკა ხოფერიას წასვლის მიზეზი. უკვე დაიღალა განმარტებებისგან რა თქვა და რატომ. მხოლოდ იხსენებს ემოციურ ფონს, რამაც მის პროფესიულ ცხოვრებაში ზღვარი გაავლო იმ ცნობილ პირდაპირ ეთერამდე და ეთერის შემდეგ. მე მახსოვს რაღაც ინტერვიუ იყო ლევან ბერძენიშვილის. სწორედ აი ამ სასამართლო პროცესს უკავშირდებოდა. როდესაც რაღაც ესეთი თქვა, რომ აი ადამიანებს ზოგჯერ რო გონიათ, რომ რაღაცეები არის მუდმივიო. არ არისო მუდმივი და მე მგონი თქვენც ასე გონიათო, კორესპონდენტს უთხრა. და აი ბოლო ემოცია იყო უკვე ის, რაც აი მე ვთქვი ერთხელ, რომ უბრალოდ წარმოვიდგინე, რომ ხა აი ამ გადაცემას უყურებს ეს ადამიანი, დედა, სანდროსი. და აი, რა ვიცი, აი ვთქვი, რაც ვთქვი.